საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის წარმომადგენლებმა ტყიბულის მუნიციპალიტეტში პროექტის ფარგლებში აქტიურად ჩაერთეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში სამუშაო ჯგუფის წევრებთან მორიგი შეხვედრა გამართეს. შეხვედრაზე საუბარი შიდა გზების რეაბილიტაციის საკითხს შეეხებოდა, რომლის მოგვარებაც მუნიციპალიტეტის აქტიური ჩართულობით უნდა მოხდეს. სამუშაო ჯგუფის შეხვედრას ტყიბულის მუნიციპალიტეტის ახლადარჩეული საკრებულოს თავმჯდომარე თამას კუბლაშვილიც ესწრებოდა. Პროექტის აქტიურად ჩაერთეს გადაწყვეტილების მიღების პროცესში ფარგლებში ჩვენ რამდენიმე სამუშაო ჯგუფის შეხვედრა ჩავატარეთ და სწორედ სამუშაო ჯგუფის მიერ გამოკვეთილი პრობლემა, კერძოდ შიდა გზების რეაბილიტაციაზე გვქონდა დღესაც საუბარი, გვესწრებოდა ახლადარჩეული საკრებულოს თავმჯდომარე, რომელსაც ჩვენ გავაცანით აღნიშნული პრობლემის შესახებ, მივაწოდეთ ინფორმაცია და უკვე გეგმავთ, რომ რგვალი მაგვის ფორმატის შეხვედრა ჩავატაროთ ივლისის ბოლოს ავგუსტოს დასაწყისში, სადაც უკვე სახელმწიფო რწმუნებული გუბერნატორიც დაესწრება ამ შეხვედრას და უფრო დეტალურად და სიღრმისეულად განვიხილოთ ამ პრობლემის შინაარსი და გეგმავთ, რომ დაიწყოს ზოგადად მუნიციპალიტეტმა გარკვეული ნაბიჯების გადადგმა ამ პრობლემის მოსაგვარებლად. გარკვეული პროექტი ჩონჩხი უკვე შექმნილი არის და ვფიქრობ, რომ უკვე აქტიურობით, მუნიციპალიტეტის აქტიურობით და უშუალო ჩართულობით ეს პრობლემა მოგვარდება. ძირითადი პრობლემა, რომელიც არის ჩვენს რეგიონში და ჩვენს მუნიციპალიტეტში, ეს არის გზები, შიდა გზები. ამასთან დაკავშირებით გამართება ასევე კიდევ ტრეინინგები და ვიმუშავებთ ამ პრობლემის აღმოსახვევად. გვალი მაგიდის ივლისში იქნება შეხვედრა, სადაც დაისმება ჩვენი პრობლემა, ეს პრობლემა და რა თქმა უნდა, შემდეგ ტრენინგების ჩატარების შემდეგ ჩამოყალიბდება ერთიანი საინიციატივო ჯგუფი, რომელიც იმუშავებენ თანდათან სხვადასხვა პრობლემების გადაჭრაზე. პროექტი დაფინანსებულია აღმოსავლეთ დასავლეთის მართვის ინსტიტუტის და საჯარო პოლიტიკის ადვოკატირებისა და სამოქალაქო საზოგადოების განვითარების პროგრამა საქართველოს მიერ.